1921 წლის 25 თებერვალის საქართველოსში თემაზე პროფესორმა ოთარ გოგოლიშვილმა ლექცია ჩაატარა ბათუმის ოთარ რუსთაველის უნივერსიტეტში გამართულ შეხვედრაზე. ოკუპაციისა და გასაბჭოების ფაქტები გაიხსენეს, ასევე გარდაცვლილებს წუთიერი დუმილით პატივი მიაგეს. ამ დღეს საქართველომ დაკარგა დამოუკიდებლობა, დაამხეს საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკა, რომელიც სამი წლის განმავლობაში აშენებდა ქართულ სახელმწიფოს, კარგა თუ ავად, ესე იგი მიმდინარეობდა მშენებლობა, მაგრამ საბჭოთა რუსეთმა, ესე იგი ძალის გამოყენებით, არმიების გამოყენებით, ათასნაირი პროვოკაციებით, ესე იგი მოახდინა საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის დამხობა. ჩვენი მიზანი ამ შემთხვევაში არის განსაკუთრებით ახალგაზრდა თაობას მივაწოდოთ სრული ინფორმაცია, რა მოხდა სინამდვილეში 25 თებერვალს, გავაანალიზოთ ეს ყველაფერი და გამოვიყენოთ თითოეულმა ჩვენთაგანმა ჩვენი აწმოსთვის და მომავლისათვის.